წყალი თავისი მნიშვნელობით ადამიანის სიცოცხლისთვის მეორე უმნიშვნელოვანესი კომპონენტია ჰაერის შემდეგ. წყურვილის შეგრძნება მაშინ გვიჩნდება, როცა ორგანიზმი წყლის 1.3%-ს კარგავს. იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ გულსის ხძარღვთა დაავადებები, მეცნიერების მიერ დადგენილია, რომ ქალბატონებმა დღეში დაახლოებით 6 ჭიქა, მამაკაცებმა კი 13 ჭიქა წყალი უნდა დალიოთ. გული 7600 ლიტრ სისხლსაცვლის სისხლძარღვებს ყოველდღიურად. Სწორედ ამიტომ უმნიშვნელოვანესია, რომ ამ სისტემამ შეფერხების გარეშე იმუშაოს. წყალი სისხლში პლაზმის განახლებას უზრუნველყოფს, რაც პრევენცია თრომბის წარმოქმნის და მისი თანმდები ისეთი გართულებების, როგორიცაა ინფარქტი, ინსულტი, თავის ტვინის სისხლის მიმოქცევის მოშლა, თრომბოზები ქვემო კიდურების ვენებში და სხვა. Მოდელი რუსა ჩაჩუა მოვიწვიეთ დღეს სტუმრად, რომელიც სწორად დაცული წყლის ბალანსის და მისი გარეგნობაზე გავლენის კარგი მაგალითია. რუსა, მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. დიდი მადლობა კოვიდურად შორიდან. ძალიან მიხარია თქვენთან სტუმრად მოსვლა. რუსა, რა რაოდენობის წყალს იღებ დღის განმავლობაში? წყალი ერთ-ერთი პროდუქტია, რომელიც ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. რაც ვარჯიში დავიწყე, სადღაც 2 ლიტრა ნახევარს ვიღებ, მაგრამ ზაფხულში უფრო მეც. მაგრამ ეს 24 საათში 2 ლიტრა. 24 საათში დიახ 2 ლიტრა ნახევარს, ანუ ვიწყებ სადღაც დილით ლიტრა, ანუ 500 გრამს ვიღებ, ანუ 0.5-იანი. უზმოზე. უზმოდან ვიწყებ. მაგრამ საღამოს თუ ძალიან მიჭირს და ანუ ვცდილობ რომ არ მივირთვა და ჩემი წონა ვაკონტროლო, ვიღებ ისეთ პროდუქტებს, რომელიც შეიცავს წყალს. მაგალითად კიტრი, მაგალითად სალათის ფოთოლი, მაგალითად სტაფილო, მაგალითად ოხრახუში, რომელიც შარდენია და ძალიან კარგია. რა თქმა უნდა, ღამის საათებში წყლის მიღება გვეუბნებიან სპეციალისტები, რომ არ არის რეკომენდებული. რატომ? იცით რა არის? აი რატომ ზუსტად ეკითხო, არ ვიცი და მინდა რომ გავიგო თქვენგან. მაგრამ აი თქვენი გამოსილებით გითხარით. 17 საათიდან ვიცი რომ წყლის მიღება უნდა შევამცირდეთ. ანუ შეიძლება კლუპ-კლუპად მივიღოთ, თუ ორგანიზმი ითხოვს, მაგრამ ვამცირებთ. ჩემი პირადი გამოცდილებიდან მე ოდნავ მაშუპებს. ანუ დილით თუ ბევრი წყალი მივიღე ან ბევრი სითხე, ფიხვეცებ ცოტა შეშუპებული. უმნიშვნელოდ ხელებზე ვგრძნო. ისიც უნდა ვთქვათ, რომ წყლის მიღება ძილის წინ განსაკუთრებით ძილის პროცესს არღვევს და დისკომფორტია. მოქმედებს ძილის რეჟიმზე, რა თქმა უნდა. განსაკუთრებით აი ჩაძინების პროცესს უშლის ხელს. რუსა, რამდენადაც შემთთვის ცნობილია, მაინც და მაინც არ გიყვარდა წყლის და ლევადა, მიეჩვია თუ მიგაჩვიეს? არა, მივეჩვია. იმდენად კარგი თვისებებია, იმდენად მინდა რომ ჩემი კანიც კი ორგანოებთან ერთად ბზინავდეს, სულ და იყოს დატენიანებული, მივეჩვია ნამდვილად, ძალიან მიჭირდა თავიდან. ხა გრძნობდა, ვიცი რომ წყლის გარეშე არ შემიძლია. როგორ ეჩვეოდი? აი დღის განმავლობაში ყლუპ-ყლუპად და თან მქონდა პროგრამაც გადმოწერილი, რომელიც მახსენებდა რომ გინდა თუ არ გინდა უნდა წყალი დალიო და შენ წყლის ბალანსი შეავსო. ძალიან დამეხმარა ეს დიდი რაოდენობით წყალი, კერა ნორმა, წყლის რაოდენობა წონაში კლება. იმიტომ რომ იმედენად აღარ მშიოდა, მიადვილდებოდა წონის კონტროლი და უფრო ადვილად ვიკლებდი წონაში. და შესაბამისად წონაში დაკლებისთვის ალბათ ფიზიკური აქტივობაც ქონდა. აუცილებლად. და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ ფიზიკური აქტივობის დროს სწორად მივიღოთ წყალი და ამის შესახებაც ინფორმირებული ვიყავით. კი ბატონო. ფიზიკური დატვირთვის გარეშე საერთოდ ყველა ფერი ერთად არაჩვეულებრივია. როდესაც ფიზიკური დატვირთვა და ძალიან მიყვარს აქტიური სპორტი და დიდი ხანია აქტიურად ვარ დაკავებული, ვარჯიშამდე ნახევარსაათით ადრე ვიღებ წყალს, თუ რა თქმა უნდა, ჩემს ორგანიზმს უნდა და ვარჯიშის დროს ყლუპ-ყლუპად. შემდეგ უკვე ჩვეულებრივად ვავსებ ამ წყლის ბალანსს, იმიტომ რომ ყველაზე დიდი აორთქლება ხდება ამ დროს, ვარჯიშის დროს, ან კანიდან. ჩვენი ორგანიზმის უდიდესი ნაწილი წყალია, უდიდესი პროცენტი, ეს ყველა მიცის. ახლა უბრალოდ მინდა რომ ორგანოთა სისტემების მიხედვით გავყვეთ და უფრო თვალნათელი რო იყოს ჩვენს ტელემაყურებელს და ჩვენს სტუმარს აუხსნათ, სად არის ყველაზე დიდი რაოდენობის წყალი. ყველგან დიდია, მაგრამ ყველაზე დიდი რაოდენობის წყალი არის, დავიწყოთ ცენტრალური ნერვული სისტემით და თავით ეს არის თავის ტვინი.
თავის ტვინი 80%-ზე მეც შეიცავს წყალს. იცოდი ამის შესახებ, ისე მიყურებდა, ისე გეღიმება, რომ ეს ახლა ჩემგან ნამდვილად არ გაგიგია, რუსა. დაახლოებით 85% ჩვენი თავის ტვინის არის წყალი. როგორც კი ჰიდრაციის მაჩვენებელი ჩვენს ორგანიზმში კლებულობს, ანუ დეჰიდრატაციას განიცდის ნორმაზე მეც ჩვენი თავის ტვინი, იმ თავითვე აისახება ეს დისკომფორტი, გამოვლინდება თავის ტკივილის სახით, ასევე შეიძლება გამოიწვიოს მეხსიერების მოშლაც და ძილის დარღვევაც. თუმცა აქვე მინდა დავამატო, რომ ნორმაზე მეტი რაოდენობით წყლის მიღებაც არ არის რეკომენდებული, იმიტომ რომ ამან შეიძლება უკუ ეფექტი მოგცეს, ჩამოყალიბდეს ინტრაკრანიული ჰიპერტენზია, პოპულარულ ენაზე რო ვთქვა, თავის ტვინი გაფუდეს, ხო, რამაც ასევე შეიძლება გამოიწვიოს ძლიერი თავის ტკივილი. ხოლო რაც ეხება ღვიძს, მისი 73% წყალია და ამ ორგანოს ერთ-ერთი ფუნქცია ცხიმის ენერგიად გარდაქმნა არის. ანზე ჩვენ ასე თუ ისე ვისაუბრეთ, ხო, თქვენ გვითხარით, რომ აი ვარჯიშის დროს გვებულობ წყალს დიდი რაოდენობით, იმიტომ რომ აორთქლდება დიდი რაოდენობით წყალი ჩვენი ორგანიზმიდან და გაუწყოვანება რო არ მოხდეს საჭიროა წყალი, ხლუპ-ხლუპათო, აი ეს დავიმახსოვრეთ კარგად. კანის 70%-ამდე ასევე წყალს შეიცავს და რა თქმა უნდა, რთულია რუსას არ დაეთანხმო, კანიდან ხდება ძალიან დიდი რაოდენობით სითხის აორთქლება და გამოდევნა ჩვენი ორგანიზმიდან. ფილტვები 85% წყალს შეიცავს. საშუალო სტატისტიკურად ადამიანი დღეში, სწორედ სუნთქვის საშუალებით, 1 ლიტრამდე წყალს აორთქლებს. და აი ეს წყვილი ორგანო, გახლავთ თირკმელები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი სისტემის ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია, თირკმელები გვეხმარება ასევე დიდი რაოდენობით სითხის გამოდენაში ჩვენი ორგანიზმიდან და ასევე მავნე პროდუქტებს, ნარჩენ მავნე პროდუქტებს გამოისვრის ორგანიზმიდან. 80% წყალია თირკმელშიც, კი ბატონო. რაც შეეხება ძვლებს, ძვლის დაახლოებით 22% წყალია. სასახსრე სითხე, რომელიც ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ სახსრებში მიმოძრაოთ, ეს წყალია. თავისთავად. რუსა, აი მოგიმზადეთ სამი გრაფინი. ეს არის თაფლიანი წყალი, ეს არის ლიმონი და წყალი და შესაბამისად გრეიპფრუტი და წყალი. მე კიდე ერთსაც დავამატებდი კიტერს და წყალს, იმიტომ რომ ძალიან გემრიელია რაღაც ისეთი. გემრიელი გემოაქვს და სხვათა შორის წყალი შევიყვარე ზუსტად გემოებით. წყალი შევიყვარე, იმიტომ რომ ძალიან რაღაცა მომჟავო გემოაქვს, რაღაცა კიტრს თავის რაღაც ახლე. აი რომელს სხვა ხშირად დაუშვა, თაფლიან წყალს, ლიმნიან წყალს, გრეიპფრუტიანს, კიტრს? უფრო ლიმონი, გრეიპფრუტი და კიტრი. მაგრამ იყო დრო, როდესაც თაფლიან წყალსაც სვავდი დილით, იმიტომ რომ იმუნიტეტს ამაღლებსო, მაგრამ რაღაცა ეს პერიოდი გადავედი სხვა წყლებს. ლიმნიანი წყალი ალე სახსრების და კუნთების ტკივილს ამცირებს. მისი უზმოზე დალევა წმინდას ჩვენს ორგანიზმს. თან C ვიტამინის წყაროა, ხო? C ვიტამინის წყაროც არის. ლიმონი განსაკუთრებით აი სეზონური გრიპების და ვირუსების პერიოდში ალბათ ძალიან სასარგებლოა. თაფლიან წყალს რაც შეეხება, ну პრინციპში რუსამ უკვე თქვა რა პლუსები აქვს თაფლიან წყალს. მე აქ ერთსაც დავამატებ, რომ საჭვლის მომნელებელ სისტემასაც ძალიან ეხმარება თაფლი, პლუს ამას ნერვულ სისტემაზე მოქმედებს ძალიან დადებითად და მეხსიერება, რა თქმა უნდა, აუმჯობესებს ჩვენს მეხსიერებას. უბრალოდ აღსანიშნავია, რომ თაფლიანი წყლის დალევა არ არის რეკომენდებული იმ ადამიანებისთვის, ვისაც ფუტკრის პროდუქტებთან აქვთ ალერგიული რეაქცია და ასევე არ არის რეკომენდებული იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს შაქრიანი დიაბეტი. ირკვნის და გულისუკმარისობა, კუჭის და 12 გოჯა ნაწლავის წყლოვანი დაავადებაც. კი, ასე. ყოველ შემთხვევაში უზმოზე არ უნდა დალიონ საფლიანი წყალი. გადავიდეთ გრეიპფრუტზე, გრეიპფრუტი შლაგებიდან იწვევს წონაში დაკლებაში. წონაში დაკლებაში გვეხმარება და ასევე თაფლიანი წყლის არ იყოს საჭვლის მომნელებელშიც ძალიან გვეხმარება. თავარია ამაშიც ძალიან ბევრი არ მოგვივიდეს, იმიტომ რომ მერე კუჭზე ძალიან ცუდად მოქმედებს და იწვევს რაღაცა პრობლემას. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა უთხრათ ჩვენ სტუმარს, რომელიც მოვიდა გვესაუბრა, თავისი გამოცდილება გაგვიზიარა. თან ჩვენც მოგვისმინა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რამ იცოდა წყალზე და წყლის დადებით თვისებებზე ვსაუბრობდით და მოდელი რუსა ჩაჩუა იყო ჩვენი სტუმარი. Thank you.